მშვიდობის ეთერში ქრონიკა 9 საათზე ახალ ამბებს გაგაცნობთ. ვაშინგტონი ნატო 75-მე მინისტერიალს მასპინძლობს. მეორე დღეა პარტნიორებთან ერთად სამი წესრება საქართველოს დელეგაცია. ილია დარჩიაშვილი დღეს კოლეგებს უკვე პირისპირ შეხვდება. ნატო სამიტი ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ხდომის ფორმატს მოიცავს, როგორც სახელმწიფო ხელმძღვანელების, ასევე პირველი დიპლომატების დონეზე. საქართველოს დელეგაციამ უკვე მიიღო მონაწილეობა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიერ მოწყობილ მიღებაში. შედგა ასევე შეხვედრა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელთან. დღეს უკვე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ენტონი ბლინკენის სახელით ოფიციალურ ვახშამზეა მიწვეული. ჰქონდა შეხვედრა ნატოს სპეციალურ წარმომადგენელთან, ხავიერ კოლომინასთან, ჩვენს რეგიონში. სადაც ვისაუბრეთ ყველა თემაზე, მათ შორის ჩვენი თავდაცვიანობის ამაღლებაზე, ამ შესაძლებლობების გამოყენებაზე, ისევ რა თქმა უნდა, როგორც პოლიტიკურ კონტექსტზე და ჩვენი მომავალი წევრობის თვალსაზრისითაც ჰქონდა განხილული სხვადასხვა თემები. საქართველო არის და რჩება ნატოს ფუნდამენტურ პარტნიორად, ყველაზე ახლო პარტნიორად და ღირებულ საყრდენად, როგორც რეგიონში, ასევე ევროატლანტიკური თვალსაზრისით. სახელისფლებო გუნდისთვის ნატო სამიძე ჩვენი დელეგაციის ვიზიტი, საქართველოს მხრიდან ნატოს მიმართ ერთგულებისა და ევროატლანტიკური მისწრაფებების მორიგი დადასტურებაა. ქართულ ოცნებაში ყურადღებას ამახვილებენ საქართველოს მიერ ნატოს სამშვიდობო მისიებში შეტანილ წვლილზე. ჩვენ მზად ვართ მეგობრობისთვის, თანამშრომლობისთვის. რა ვიცი, ხო, ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე ვართ წარმოდგენილი. ვატარებთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის ინტერეს. 2012 წლიდან მოყოლებული ყველა წინგადადგმული ნაბიჯი ასოცირდება ქართული ოცნების ხელისუფლებასთან. შესაბამისად, არ არსებობს არგუმენტი იმისა, რასაც ახლა ვისმენთ ბოლო დღეების განმავლობაში, ბოლო თვეების განმავლობაში, ბოლო წლების განმავლობაში, რომ საქართველოს შეიცვალა კურსი. საიუბილეო თარიღია და რა თქმა უნდა საქართველოს მონაწილეობა ეს თავისთავად განპირობებულია, იმიტომ რომ აქაც საქართველო იყო ის ერთადერთი არაწევრი ქვეყანა, რომელიც ყველაზე უფრო მეტად ედგა მხარში ნატოს ყველა სამხედრო მისიას, ნატოს წევრ ქვეყნებზე უფრო მეტად. ჩვენი თავსებადობა ნატოსთან არის ყველაზე მაღალი. უაღრესად პოზიტიური არის, ნადიმუნიშნულობის მატარებელია ნატოს სამიძე, ჩვენი ქვეყნის წარმოდგენა. ეს არის ერთი მსხვილი კაფეოს სიგნალი, რომ ჩვენ ბუნებრივია დგავართ და ვართ ერთგული იმ კურსისა, რომელიც არის ევროკავშირისკენ ჩვენი სწრაფვა და საბოლოო გაწევრება და მეორე მხრივ ევროატლანტიკურ სივრცეში ჩვენი ქვეყნის წევრობა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი 8 ივლისს კიევში ბავშვთა საავადმყოფოს დანგრევის შედეგად მომხდარ ტრაგედია სოციალურ ქსელში ეხმაურება. ილია დარჩიაშვილი ბავშვთა საავადმყოფოზე თავდასხმას შემზარავს უწოდებს და სოლიდარობას უცხადებს უკრაინელ ხალხს. აგრესია და თავდასხმები, რომლის სამიზნე მშვიდობიანი მოსახლეობაა, განსაკუთრებით ბავშვები, მიუღებელია. ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ უკრაინელ ხალხს. რადიკალების მხრიდან ძალადობისა და ზიზღის კამპანია. ამჯერად შეტევის სამიზნე ჯანდაცვის მინისტრი მიხელ სარჯველაძე გახდა. სიტყვერი შეურაცხყოფა მინისტრ მოძრაობის ნაცმოძრაობის აქტივისტმა დავით ჩხობაძემ მიაყენა. ჩხობაძე კეზერაშვილის ცოლიძმის დიმიტრი ჩიქოვანის დავალებების შემსრულებელია. სიტყვერ დაპირისპირებას პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა. შალვა პაპუაშვილის განცხადებით, რადიკალების მხრიდან ძალადობისა და ზიზღის კამპანიაზე ევროპელი დიპლომატების დუმილი ქვეყანაში მსგავსი ინციდენტების წამახალისებელ გარემოებად იქცა. უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ის ევროპა, რომელსაც ნაცები და ევროკავშირის ზოგიერთი პოლიტიკოსი და ბიუროკრატი გვაჯერებს, რომ ნამდვილი ევროპაა. ზეწოლის, ზიზღის და შევიწროების. ის, რომ ევროპელი დიპლომატები დღემდე ერთი სიტყვითაც არგმობენ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული NGO-ების მხრიდან ძალადობის და ზიზღის კამპანიას, ამ ინციდენტის წამახალისებელ გარემოებად იქცა. ეს არ არის ის ევროპა, რომლის თანაშემოქმედებით ქართველები ვართ. ქართული ჯარის ჯიბიდან ამოსრილი ფული, ასე შეაფასა დედაქალაქის მერმა ევროკავშირის მიერ საქართველოს თავდაცვისთვის გამოყოფილი თანხის გაუქმება. კახაკალაძის თქმით, თანხას ევროკავშირი ნაცვლად მრავალ სამშვიდობო მისიაში მონაწილეობა მიღებული ქართული ჯარისა ლომჯარია გიგაურს გადასცემს. კალაძის განცხადებით, საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რათა ქართული ჯარი მოწოდების სიმაღლეზე იყოს.
ჯარს ამოაცალეს ეს თანხები და გიგაურს და ლომჯარიას მიცეს. აი ეს არის მათი დემოკრატია და მათი მიტყუბები და დამოკიდებულება. ჯარს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სამშვიდობო მისიებში მიიღო მონაწილეობა, სამშვიდობო მისიებში ძალიან დიდი უმრავლესობით ვიყავით წარმოდგენილი, იმაზე მეტნი ვიყავით ვიდრე ნატოს ქვეყნებით წარმოიდგინეთ. ეს არის ის, რასაც ხედავს საზოგადოება, ჯარს არაფერი არ მოაკვდება. მინდა დაგარწმუნოთ ამაში, ყველაფერი იქნება გაკეთებული ჩვენი მხრიდან, რომ ჯარმა, რა თქმა უნდა, მიიღოს ის, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ვიყოთ ყოველთვის მოწოდების სიმაღლეში. დედაქალაქის მერმა მედიასთან ოპოზიციის ეგრეთ წოდებულ ერთობასა და ახალ სახეებზეც ისაუბრა. კახაკალაძის თქმით, ამ გაერთიანებაში რეალურად ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ძველი სახეები არიან. დარინ დარსაეკი და ისია მაგათი საქმე, როგორ შეიძლება ახლა 0%-იანი ორი პარტია გაერთიანების შემთხვევაში რაიმე შედეგს მიაღწიოს. ხო, ჩაურევლივი ლუზერები არიან ეს ოპოზიციური პარტიები, ყველა იბრძოლებს იმისთვის, რომ როგორმე გადალახონ საარჩევნო ბარიერს. თუმცა ყოველს ამის შესაძლებლობა და შანსი ნამდვილად არ აქვს. მცდელობა აქვს იმისა, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში, რომ ვითომ მოყავთ ახალი სახე, რომელი ერთი არის ახალი სახე. ყველა არის ნაციონალურ მოძრაობის ციხეში აღმოცენებული რადიკალები. და როგორც ყოველთვის 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა მადგაცემს შესაბამის პასუხს და მიუჩენს შესაბამის ადგილს. ახალი საზოგადოებრივი მოძრაობა ფუძნდება ერთიანი ნეიტრალური საქართველოს დაფუძნების შესახებ ბრიფინგი დღეს 11 საათზე შერატონ მეტეხი პალაში გამართება. ბრიფინგზე მოძრაობის დამფუძნებელი წევრები საზოგადოებას და მედიას გაუზიარებენ ინფორმაციას მისი შექმნის მიზეზებისა და მიზნების შესახებ. საზოგადოებრივი მოძრაობა ექნება ცენტრალური ოფისში თბილისში. ერთიანი ნეიტრალური საქართველოს დაფუძნებელი ჯგუფის წევრები არიან ვატო შაქარიშვილი, ბიძინა გიორგობიანი, ნანა კაკაბაძე, ელა ნიკოლაიშვილი და ლევან ნიკოლეიშვილი. საპროკურორო საბჭოში გენერალური პროკურორობის კანდიდატებთან გასაუბრების პროცესი სრულდება. ვაკანტურ პოზიციაზე ასარჩევად საბჭო დღეს ბოლო კანდიდატს, პატა შავაძეს გაესაუბრება, რის შემდეგაც საპროკურორო საბჭო შერჩეულ ერთ კანდიდატს დასამტკიცებლად პარლამენტს გადაუგზავნის. 16 ივლისს საბჭოს მიერ წარდგენილი კანდიდატების შესახებ პარლამენტის საკომიტეტო განხილვაზე იმუშავებს. საპროკურორო საბჭო დაასრულებს თავის საქმიანობას და უკვე 16 ივლისს ჩვენ გვექნება საშუალება კომიტეტზე განვიხილოთ ის კანდიდატურები, რომელსაც საპროკურორო საბჭო წარმოადგენს პარლამენტს დასამტკიცებლად. არ არსებობს ევროკავშირში და ან მის ფარგლებს გარეთ ცივილიზებულ ქვეყნებში ისეთ სახელმწიფო, სადაც უფრო გამჭვირვალე პროცესი იყოს გენპროკურორის არჩევის, როგორც არის საქართველოში. გამომდინარე აქედან საზოგადოებამ დაინახა ის, რომ თუ ვინმეს ჰქონდა სურვილი შეიტანა საპროკურორო საბჭოში განცხადება და საპროკურორო საბჭო უკვე შეარჩევს კანდიდატს, რომელიც წარედგინება პარლამენტს. ფოთის მერიამ საზღვაო სეზონი ოფიციალურად მალთაყვის სანაპიროზე კონცერტით გახსნა. ფოთელების წინაშე ჯგუფი ურსა და დუეტი ჯორჯია წარდნენ. საღამო ფეიერვერკი დასრულდა. ფოთში მალთაყვის სანაპირო ზოლზე მოეწყო ახალი საჩტილობლები. საშხაპეების სანაპირომდე მისასვლელი ბილიკები და მონტაჟი და გარე განათების ბოძები განახლდა სველი წერტილები. მოწესრიგდა სანაპირო ზოლი და იდგა ახალი საჩტირობლები. ორ დღეში ასევე მეორე საკურორტო ზონა გაიხსნება, ეს არის ანაკლია განმუხური, თავისი ტიპის ლოკაციების გახსნა. ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ადგილობრივებისთვის, ასევე რა თქმა უნდა ტურიზმის განვითარებისათვის. ველოდებით ყველას არამარტო დღეს თელი ზაფხულის განმავლობაში განახლებული მალთაყვის სანაპიროზე გვექნება სხვადასხვა საინტერესო ღონისძიებები და აქტივობები იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ნათლად გამოწარმოვაჩინოთ ჩვენი ქალაქის, ჩვენი მალთაყვის სანაპიროს პოტენციალი და რა თქმა უნდა ეს პროექტები, რომელიც ახლა ამ სივრცეში არის მოწყობილი, აუცილებლად გაგრძელდება მთელი სანაპიროს მასშტაბით. მე როგორც ახალგაზრდა ძალიან დადებითად შევაფასებდი მის გავსგონისძიებებს, იმიტომ რომ ფიქრობ ეს მე პირადად მეხმარება ზაფხულის ხელდღეებში, გართობაში, მეგობრების ნახვაში და ასევე ვფიქრობ მსგავსი ღონისძიებები ფოთს, როგორც ერთ-ერთ ძალიან დიდ და მნიშვნელოვან ქალაქს წარმოაჩენს. სოფელ დიღომში ათონელის ქუჩაზე 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე სპორტული მოედნები და დასასვენებელი სივრცე მოეწყო. ტერიტორიაზე გააკეთდა შესაბამისი საპარკო ინფრასტრუქტურა, საბავშვო გასართობი ზონა, საფეხბურთო და საკალათბურთო მოედნები. პროექტისთვის საბურთალოს რაიონის გამგეობიდან 1.3 მილიონი ლარი გამოიყო.
აკეთ და საფეხბურთო პატარა მოედანი, საკალათბურთო მოედანი, დასასვენებელი სივრცე და ამ დასახლებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია, იმიტომ რომ ფაქტურად არაფერი არ არსებობდა, აქ იყო მძიმე მდგომარეობა და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვენოს, რომ ტერიტორიიდან გამომდინარე არ იყო დიდი ტერიტორია, მაქსიმალური გაკეთდა. აქვე მოშორებით არის ძალიან დიდი სივრცე, სადაც 100 მეტრიანი სტადიონის გაკეთების შესაძლებლობა და ადგილობრივ მოსახლეობას გავპირდით, რომ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად განვიხილავთ აღნიშნულ პროექტს და სამომავლოდ მასაც განვახორციელებთ. დამუშავები 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ჩატარდა, მოეწყო თანამედროვე სტანდარტის სტადიონი, ასევე პატარა საკალათბურთო მოედანი, დაირგო მცენარეები, ბალახი, ასევე მოეწყო საბავშვო სივრცე, სავარჯიშო სივრცე, რა თქმა უნდა სარწყავი სისტემა და ლედგანათების სისტემა. დასასრულს ამინდის პროგნოზი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, საქართველოში მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ჰაერის ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში 33-38, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში 32-37 გრადუსი იქნება. ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ დედაქალაქში, სადაც ჰაერის ტემპერატურა 37 გრადუსამდე მოიმატებს. სინოპტიკოსების პროგნოზი: თხვალ და ზეგ თბილისში უნალეკო ამინდია მოსალოდნელი. დღეისთვის დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ველოდებით ხანმოკლე წვიმას ელჭექთან ერთად. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დასავლეთ საქართველოსთვის ველოდებით პლუს 33-38 გრადუს, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში პლუს 22-37 გრადუსი. ასეთი არამდგრადი ამინდი გაგრძელდება რამოდენიმე დღით. შეეხება ჩვენს დედაქალაქს თბილისში. დღეისთვის შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა იყოს ელჭექთან ერთად. მაქსიმალური ტემპერატურა დღეისთვის 27 გრადუსი მიაღწევს. ქრონიკა 9 საათზე ამიდასრულდა. დღის ყველა სიახლეს გაეცნობით ჩვენს ვებგვერდზე imedinews.gr. ახალი ამბები პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაბრუნდება. ეთერს კი იმედის დილა განაგრძობს.